მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, მოკლედ ეხა მე და გიორგი კარავს ვშლით. გიო, როგორია კარვის დაშლა? ძალიან მაგარი. ხო და ნუ მოკლედ ძლივს ცოტა ამინდი გამოვიდა აი ღმერთით ამოვამზე და ეხა მოკლედ კამერებს ყველაფერს აუკაზმავთ ველოსიპედებზე, ბარგს დავალაგებთ და მოკლედ მზად ვართ რა წასასვლელად. აუცილებლად გამოიწერეთ არხი, იმედია წინა ვიდეო გაგისწორდათ, ეს არის უკვე მეორე ნაწილი, დღე ორი. ფენდიკლიდან საქამდეც გავქაჩავთ რა, იმედია დღეს რიზას გავცდებით. ხო, ვაგრძელებთ, აგერ ბაიკები ავკაზმეთ. ის ვქენით, ეს ვქენით და უკვე ვსიო, დავიწყებთ გზას, უაღრა მძიმეა. ძლივს ნორმალური ამინდია, არ წვიმს, არ თოვს. რაც ჩვენთვის ძალიან კარგია რა. და მოკლედ წესით ძალიან კარგად უნდა ვიაროთ. თუ რაიმე პრობლემა არ შეგვექმნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ გვაქვს დამტენები რა, ტელეფონები არ გვაქვს დატენილი. თუ ნორმალური არ გვაქვს ამბავი, ეხლა უბრალოდ მეშინია არ გაწვიმდეს, ეხლა რომ გაწვიმდეს. ეხლა ისეთ ადგილზე ვართ. მოგეხსენებათ, ფინდიკლიდან მივდივართ რიზისკენ. ამინდი ხელს არ გვიწყობდა თავიდან, მაგრამ ეხლა ნელ-ნელა ცდილობს რომ ხელი შეგვიწყოს მგონი. ვცდილობთ მაინც. იქ გვინდა დღეს ჩასვლა იქ. არ ჩანს კარგად ეხლა. მაგრამ ვეცდებით რა ჩვენს მაქსიმუმს. მანქანებიც მაგრად დადიან და ძალიან მაგარი ადგილები არის. აგენ სხვა სანაპირო არ აქვს. ღიაა ხო? კი, ხავთი. მეგობრებო, ანუ აქ ეს რაღაცას შევდივართ, ძალიან ცხენია. რა ისე ცხენია? ტელეფონი. რაღაცას შევჭამ. თუ გავაგრძელებთ. აი, საოცრად. აი ესეთ ადგილზე ვართ სასტავ ეხა. ნუ გაგვიწვიმდა გზა და იმიტომ შემოვიარეთ, ჩვენი ველოსიპედები აი ეგ არის. ახლა power bank-საც ვტენით და ნუ საჭმელი როცა მოვა, გაჩვენებთ რა მოვა. კაროჩე 2 საათი მაინც უნდა ვიჯდეთ. ხო რა, რამენაირად გავწელოთ. ბიჭო, ჯერ შეგვეკვეთა ჯობდა საჭმელი და მერე ჩაი. უფრო დიდხანს გავჩერდებოდით. კაი რაღაცაა ბიჭო. რა კვერცხი არა ისაა ბიჭო. ნახე რეებია. ქათამი კაკანებს მეგობრებო. ქათამი კაკანებს. აჰა, ამანი მენა ყველა ჩაწყდა. ესეთ ადგილზე ვართ, ეხლა ძალიან ლამაზი ადგილია. ფინდიკლიდის ზღის გამოვშორდით მგონი. ბიჭო, აი შავები რა არის? ფერი ბიჭო. Okay, thank you so much. Görüşürüz. Thank you. Thank you. See you in Batumi maybe. წამო ისე ევდე. ახლა მივდივართ აგერ ამ კაფეში ვიყავით. რაღაცა კაციც გავიცანით. ძალიან ჯიგარი იყო, სიგარეტი ისა ისა ხო მინდათ რაღაცა რა. მე ვაფშე ჩაის უფასოდ, კაროჩე რა ჯიგარი ტიპი იყო, მოკლედ რო ვთქვათ რა გავიცანით რა. გზა გვერია ხალხო, იმედია ვინმე არ გაგვჭვლეტს. მასე არ წახვით? ეს წვალება მაგარი რა ხალხო. აი წვიმა დედას ფიცა ვარ არ გვიწყობს ხელს რა. ძლივს დაშლა ყველაფერი და ეხა ისევ წვიმა დაიწყო რა. მაგრამ ჩვენ მაინც მაქსიმალურად აი ვცდილობთ და ვცდილობთ, მაგრამ აი როგორც გაჩვენეთ დღეს, ცოტა გვიკლია რა. გვინდა რომ რიზეს აეროპორტთან მივიდეთ, იმიტომ რომ რიზესთან დავიწყოთ უკვე გზა. ეს სისველი ეხა ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ე რამდენი კარავია შეჩემა. აი კიდი აქვს რა, ძალიან ახლოს მოდიან. ხო. აი კარავი და გამავალა. ცოტა დისკია გაღონული გეოს. ხო და არავის კარგი უკანაც ძალიან დიდი სიმძიმე არ წრება. დორბარი ცოტა ხანა აქვს რა. ისევ და ისევ გვირაბი. მაგრამ ბევრი მანქანა არ დადის ახლა და სტრესიც ნაკლებია რა. მარტივია შედარებით ხდება სულ. ხო, აეროპორტი. რიზეს აეროპორტთან ვართ ეხა. დღეს მინდა რიზეში ჩასვლა რა. წესით და ჩავიდეთ. ეხა გვინდა აეროპორტში მისვლა და ტელეფონებით და როგორ დავტოვოთ ჩართე კამერა. მოკლედ მეგობრებო, ეხა მივდივართ რიზეს აეროპორტში. გაგვითავდა ინტერნეტი და დაგველია, ასე რომ ვთქვათ, პოვერბანკის ბატარეები რა და უნდა წავიდეთ ახლა აეროპორტში, რომ დავტენოთ ბატარეებიც, ინტერნეტიც ვიყიდოთ. ესე იგი შეგვიძლია. დასაკვირზე არ უნდა დაატარებო, აი შემოვედი, კაი. აი მივედით აეროპორტში ახლა. გაიწი, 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 ვაჩ. ოპა. We're going to change the phone like 1 hour. Okay. And this problem to stay the bike there. Onu soruyor. Telefonlar değiştirmeye gidiyor da burada kalabilir miyim bir saat falan diyor. Bir saat. Bir saat falan. Only one hour? Yeah. Bir saat falan. Şimdi şey söylesene. Biri başında beklesin, biri gitsin değiştirsin. Ha, tamam, tamam. Anladım. Bravo. Bravo. Tamam, teşekkürler. ერთმა შევიდეს. ხო. შედატენოს და მეორემ დაელოდოს გარეთ. ეხლა ვართ რიზეს აეროპორტთან, უნდა დავტენოთ ყველაფერი მოკლედ. გიორგია შესული ეხლა წყალის დაწვენის საგელად, მერე მე შევალ. იყო აქ, ეხლა ქართველიც შემხვდა, გავიცანი, ისა ისა მელაპარაკა. თურქები ძალიან აქ დაცვა პოლიცია ვინც არის. ძალიან კარგად მოგვეყრო, ასე ვთქვათ, რა რჩევები მომცა და კი გავკვირდათ, მაგრამ მანიაკები ხო არ ხარ თუ მომხელა გზაზე რანაირად მიდიხართო და რა ვიცი, მეთქი. შევძლებთ თქო რა მოკლედ მარტივად. This is hot dog. Here. გურჯი. ჰა? გურჯი. Yeah. ქართველი ხარ? ქართველი ვარ, კი. აა მე რა ჯიშზე ლაპარაკობ ინგლისურ. ხო, ეს hot dog-ი მინდა ორი ცალი. ხო, ეგ ორი. თევზიანია? აა, თევზიანი არა, მეორე რისია? Kendi şifre mi? სალამ, ანუ ყველით და სალამი. კაი, იყოს ეგ ორი. ორი ცალი. ყველით და სალამი. აი ეს არის ქართლის სალატით, გემრიელია ეს. არა, ეგ არა. ეს რა არის? აა, კი, იუთუბერი. აჰა. სტამბოლში მივდივართ ველოებით. ითი? ველოსიპედით. აჰა. კარგით, ნახვამდის. მოკლედ მოვკვდით, ძალიან დავიღალეთ. ეხლა ბორბალი გაუსხდა გიორგის და ფერავს. და მერე გავაგრძელებთ გზას რა, აი ძალიან ისეთ დაღლილი ვარ, ადგომაც მეზარება და გადაღებაც. 3-ია ეხლა საათი შუა დღის. რიზემდე დაახლოებით 15 კილომეტრი დაგვრჩა. ესეთ ადგილებში ვართ ეხლა. რიზე დაახლოებით არის სავარაუდოდ აი იქ. ჩვენ კი ვართ აქ. რიზე იქ, ჩვენ კიდე აქ. ხვალე ვეცდებით ტრაბზონში ჩავიდეთ, დღეს არ მგონია, იმიტომ რომ ყველაფერი დამჯდარი გვაქვს ეხლა, ინტერნეტიც აღარ გვაქვს. ამიტომაც როცა ჩავალთ რიზეში პირველი რაც საჩარიჩო გვექნება არის ტელეფონების და power bank-ის დატენვა. ასე ვისი გნაებს ყველა გვესალმებიან და მოკლედ ძალიან კარგი ხალხი გვხვდება. აი ხალხი გვესალმება. ეხლა გაგვაჩერა კიდეც. სალამ ალეიქუმ. ბათუმი, ბათუმი. Şimdi İstanbul'da gidiyoruz abi. Ne? Evet var. Da, çok güzel abi. Çok güzel. Hadi, hayırlı olsun. Teşekkürler. Görüşürüz. მაგარი ხალხია რა, ძალიან საყვარლები არიან ბევრნი რა. ანუ მოწონთ ახლა თავის ადგილებში რომ ასე ვთქვათ ვათვალიერებთ, ვიღებთ და მივდივართ რა. აი ვინმემ არ დამეჯახოს მაგის მეშინია, იმიტომ რომ მართლა ძალიან საშიშია რა. ახლა გაჩვენებთ რა ხდება, როცა მოკლედ ველოსიპედის ცეპის ზეთს არ ყიდულობ წამოსვლამდე. Instagram. No, YouTube channel, TikTok channel. Benim. Okay. Bisiklet Batum, bisiklet bura. Do you need help? Do you need help? Okay. I know English. Do you need help? Türkçe az biliyorum. Ha? Türkçe bilmiyorum. Türkçe az. Okay, I am speaking English. Do you know English? Yeah. Okay, if you need help, I can help you. Yeah, we need internet. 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 Yeah. Vodafone diyorlar. Vodafone. Ben dedim de. Vodafone. Buradan dümdüz gitsin. Tamam abi. Bir tane küçük bir Vodafone yazı bir yer bulun. Ekranların tabelasına baka baka gidin. Sizce anlamıyorum. Yok anlıyor ama. Az önce biz konuştuk. Ben Batum dili bilmiyorum. You know what? Like 400 meters, you're gonna reach the Turkcell. It's different, but it's also an operator for. Okay. Yeah. They can help you in that. Türkçe bilmiyorlar Batumlular. Gürcistan. Yeah. Thank you, thank you. Paylaşacak mısınız? Huh? Paylaşacak mısınız açarsanız? Yeah. Lukan, okay. YouTube. Ha. Yeah. Yeah. Okay. İzleyeceğiz. Vodafone'u getirelim mi? Çalışıyor kamera. გამარჯობა. Tiflis'inde. ბათუმი. Batumi. Batumi. Oo, Batum. Şey, çay gindi. არა, მადლობა დიდი. Nereye gidiyorsun? ისტანბული. Ha, ama dikkat çok kalabalık, devri. Ha. Oğlum yapma. Bak, Abi çekiyor. Familya. Bak çekiyor. Familya. Familya? YouTube hesabındasın ha. YouTube hesabındasın. O kamera durdu çekiyor. Gidersin. Seni YouTube'a atacağım. Bye. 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 Das güzel. Bu talebe, lise talebesi. Gürcistan. აუ ან ღამე რას იღებს ბიჭო? ამას გახედე ღამე რა გადაღება? ვერც კი. აი რა ასასვლელია ბიჭო? აქ ადის. აუ ჩანთან. ბიჭო აქ არის ძალიან მაგარი ადგილები და რა ვიცი. ქალაქის ცენტრია, მაინც საშიში ადგილია. მაშინ მენა არ გეიშლება და რა ვიცი. და გავშალოთ. Abi selam aleyküm. Trabzonda bu tarafta gideceğiz mi? Trabzon. Ha, dur gidiyor Trabzon. Tamam. Teşekkürler. You can continue, you can continue. ვერ მივხვდი, ვერა, ინგლისურად ვიტყვი. რა არის? რა არის? მაგარი იქნება. აი, ჯიგარი კაცი. მაგარი ჯიგარი. აი ესე ჯიგარი პოლიციაა რა ახლა. კაროჩე ჩემა? მგონი განყოფილი ნახე მოდიოდა რა. აა. Do you speak English? Yeah. I am protect you. აა. Oh, I will come back of you. Okay. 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 You can go this road and after you can do the camp. Can we take photo? Okay. Regular. 2 kilometers, 3 kilometers after you can make the camp. You can sleep on that. Okay, thank you. I will protect you. You can go this road. Tamam, çok teşekkürler. ეხლა ინსტათით ვიღებ ხალხო ვიდეოებს. წვიმს და სადღაც კარგი საგემგე ადგილია. Hello bro. კარგი საგემგე ადგილია სადღაც. ნუ მუვიჭველი რა, გამოგვატკურა წესი. პოლიციელი ეხლა არ მოდის, რა დაგვეწერა წესი. You can go the camp. Okay. Okay. Thank you. And there are toilet. Okay. Do you have a Instagram? Yeah. Buraya market var mı abi? Market var mı buraya? აბა გამიზიარე. Tamam. გამიზიარე. არ ვიცი ამ შეზიარება, ჰა? Do you have phone? ვა ვა ვა. Oo. Şeyde yapacağım. Instagram'da Ha, tamam, yayınlayacağım. tamam. Soruldum. Çok teşekkürler. Şey kapalı mı? Diyoruz. İyi güzel. Ben Bu bak. Açık mı o? Evet. Bak. Sen ileride bak şu dükkanın orada market var, tamam mı? İçeriye girdiğin zaman burada oturup dinlenirsiniz. Orada tuvalet falan da var. Tamam, çok teşekkürler. İhtiyacınıza göre bisiklette gitmek için. Maybe I can put on atmayabiliyorsunuz zaten. Ben Instagram'da yayınlarım onu. Dikkat edin ama. აი, ესეთი კარგი ადგილი მოგვასწავლა ეხლა, ძალიან მაგარი ადგილია თუშეთში. ტუალეტიც არისო. აი აქ შეგვიძლია ვჭამოთ, ვსვათ, ქარი არ შემოვა, არაფერი არ შემოვა. მოკლედ ძალიან მადლობელი ვარ რა. ეგ იყო ხალხო, სულ უბრალოდ დიდ ბოდიშს გიხდით, რომ კარგ მონტაჟს ვერ გთავაზობთ, იმიტომ რომ ამ ვიდეოებს ვაკეთებ კარვიდან და ტელეფონის, ანუ ის არ მიწყობს ხელს ელემენტი. არის 4 საათი. მალე გათენდება და გავაგრძელებთ ჩვენს გზას და დღე მესამის გადაღებას. გენაცვალეთ და მადლობა ყველას მოტივაციისთვის.